Кобалазестан мастан ирта дакаве бул худ мокала ке са самартлун пати мробаше упарда сакмезе сул швидия да мени абрал да були тумса сходома секси естребода. Иртигаму дзебастан артанам шромлобс да мимал башия. Саубария уцта от хиунист тбилисис центр шимам птар да переспереба за гаму дзебис информациет Георгий Энделадзе спрал да булеби шурис дзебис мизнит пизикурат гаусорден. Дзеба рамдени ме мухлит грзелдеба. Нанука каджая естребода дгевандел са самартлу процесс да исахла пирда претершия. Нанука ту ап иребен брал да булебис адвокатеби мусамартлис кадецгоателебис касачивребас. Хотя сакалако са самартлос мир мирабул гадат, хоть и леба са адвоката, би са апеллацио са самартлос и гаса чура бенадган. Тацу из пхари ацхадев, срам арар себоб смуц мы обзе гавлени смохденис, мима луис стасове, мима луис сабтхи, амис аргументат ки аса хелебером, инциденти дан оцидри арис гасули да брал да булаби арариан мима лулини. Соре да амитам дрес адвоката ма гира ос шуам дгомо ба дакенис. Са самартлос и тумца, ми ухедава да амиса, адвоб мусамартле ма ардак ма копила, тацу из пхари шуам дгомо ба да срулат гайзи. Сахамцепа брал дебис, шуам дгом бапатим робастан, дека ушира бита шуидиве брал дебус патим робаше упарда. Кешага хсенептром, ам сакмастан дека ушира бит шуиди брал дебули да нертертик оба кобаладзис шуилия, ромасац гамазиоба, цала доба се дауба. Тпили си сценчи, си схлияни гарчава, отздаут, и вли смохта, ам сакмеши, тазара ле булатки, кушинц, но сахамцепа сагамазиоба уцхебам Георги Энделадзе. Георгий Энделадзис мимарт ганхорциолебули дзаладобис сакмезе дакавебул экс бралдебул спатимробас шеепардат. Мосамартлем ар гаитуалицина дацвис мхарис шуамдгомлоба гираостан дакавшირებით. Сасамартლომ სარწმუნოდ მიიჩნია მიმალვის მოწმეებზე გავლენის მოხდენისა და მტკიცებულებების განადგურების არგუმენტები. სხდომაზე ბრალდებულებიდან მხოლოდ ერთმა ისარგებლა სიტყვის უფლები და სასამართლოს უთხრა რომ მიმალვას არ გეგმავდა. Дакавабулидан ერთი депутат Коба Кобаладзе შვილია დავით კობალაძისთვის ახკვეთ ღონისძიება დაცვის მხარე 5000 ლარიან გირაოს ითხოვდა. Адвокаты ирцмунеба, ром сакмеши арсебул видеокадрებში ჩანს, ром Кобаладзе физикурат дазаралебулс аршехебия. Ам видео ჩანაწერში ძალიან ნათლად ჩანს, ай როგორც ახლა ჩვენ ეთერში ჩანართ დაახლოებით, დაახლოებით ისე ჩანს, რა ხდებოდა იქ. Იქ ჩანს ერთადერთი ის, რომ ეს ადამიანი თეთრმაისურიანი ადამიანი არავითარ ცემას არ ახორციელებს, უბრალოდ ფიზიკური კონტაქტი აქვს კონკრეტულ პიროვნებასთან და ცდილობს ესე ვთქვათ კონფლიქტის განმუხტვას და განაიტრალებას. Ბრალდებული შვილი სასამართლოს ხდომის დასრულების შემდეგ დეპუტატი კობალაძე ამბობს, რომ სახეზე არის კონკრეტული ფაქტი და ამ საკითხს სასამართლოს მიანდობს. Საკმაოდ პასუხისმგებლობით მე ვცხოვრობ, მიცხოვრია და ვარ და ვიქნები ესე მეც და ჩემი ოჯახის თითეული წევრი და აქედან გამომდინარე თითეულმა დაიწეროს გულის ფიცარზე. სამართლის წინაშე ყველა ვართ თანასწორნი და არც არავისი ნებასურვილის ან დაკვეთის გამო არც მართალი ადამიანი დაიჯება და არც ტყუანი გამართლდება. Давид Кобаладзес გამოძიებისთვის ჩვენება ჯერ არ მიუცია. Შესაბამისად უცნობია, აღიარებს თუ არა ის სარდგენილ დანაშაულს. Გამოძიება მას ძალადობას ედავება. Მასთან ერთად დაკავებულების ნაწილს ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას, ნაწილს კი დანაშაულის დაფარვას. ბრალდებულებიდან რამდენიმე დუმილის უფლებას იყენებს. Санам არ იქნება, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის დასკვნა ხარისხის განსაზღვრას მხოლოდ და მხოლოდ ექსპერტიზა. Ჩვენ მიგვაჩნია, მე პირადად მიმაჩნია უფრო სწორად ამ შემთხვევაში, რომ არის მომხდარი ამ საქმის ფორსირება. Სასამართლო პროცესზე დღეს 6 ბრალდებული იმყოფებოდა, ერთი ამდრომდე მიმალვაშია. სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ დაკავებული ახალგაზრდები გამოძიებასთან არ თანამშრომლობდნენ. პროკურატურის ინფორმაციით დაპირისპირება ახალგაზრდებს შორის შურისძიების მოტივით მოხდა. სახელმწიფო ბრალდება აცხადებს, რომ ენდელაძე გამოძიება ოფიციალურად დაზარალებულად გუშინცნო. Შურისძიების მოტივი იყო, ეს მოტივი გამოკვეთილი არის თავად დაზარალებულის მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარის გარკვეული. Როდესაც არსებობდა მტკიცებულების სტანდარტი, სწორედ ამ დროს იქნა მიღებული და არ არის ეს დაგვიანებული შედეგი. Ეს ის ადგილია, სადაც 24 ივნის ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება მოხდა. მომხდარის დეტალებზე ბევრი არაფერი იცის დაზარალებული გიორგი ენდელაძის დამ. Ამბობს, რომ მის ძმას მრავლობითი დაზიანებები აქვს და მას რამდენიმე ოპერაცია დასჭირდა. Адамин, это очевидно, что сейчас.
Рагахта сисхлиани гарчавис мизези давис конда дана ромлитац дазианебеби ахалгазда бичс миаканес самкитхвас гамоძიება унда гасцес пасохи.